Yeah.
Ესე არ გამიაროთ რა აქ რა. Да, чкалюс, чалин. Я тут магра там.
ახლა შეიძლება გეკეთებინა და დაიკეთებინა და ახლა დაგვიგე დაკვატება ადი კიდე ჩაურეთ Deka, salmoy. Ajaki. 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 Thank you.
Ali movito. Ali,
Thank you.
Vamos, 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 v
Thank you.
მიხვდება ფედერაცია რომ დაეკეთებინა ვიშკა, ვიშკა. Ah, vai.
Oh!
ასა! ვიდი ამაერი ესაა! ეგზე იყოსო იყო და შვილის ფასოვარზე ისწავლა რა. იი კაცო მიასებ ჩეულებივარ. აი ჩემო, აი. აბა, აი გოგო ხარაგრე. აი. აგერ დევს, მარა ბოთლი თბილი იქნება. არა რა, თბილი იქნება. მოდი, მოდი, მოდი. არის რომ თბილი იქნება.
აჟა უთხარი რა. გაჯუ! ყურადღების შენი გოლი იყო ეს შენი. Thank you.
What's up?
Ma non vedo tanto, ma non vedo tanto. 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 Ma non v
Давай, Галя, Минда! Галя! Папа! Ой!
აი გამოგვა, გამოგვა! აი შალა! გამოგვა! აი შალა! დამალაპარაკეთ ყოა ტაქსიმან. არის და სამედიცინო უნივერსიტეტი ხო იცით სადაც არის? ეკლესია რო არის. მის უკან არის რა. მაგ სამედიცინო უნივერსიტეტი რო არის, ეკლესია რო არის. მაგ ეკლესიასთან არის შესასვლელი და მან უნდა შეხვიდეს შიგნით კორპუსთან და მოუვიდეს და მას სტადიონია შინ დაინახავ რა, ეტყვი რა, მან იკითხე სტადიონი სად არის და მიგასწავლიან. აი ეკლესიის უკან ამხარეს არის, ეკლესიის უკან არის ზუსტად რა. მიხვდი, შნა შეხვიდეს შიგნით რა. აი სვეტაფორთან, ეკლესიასთან სვეტაფორთან მან შესასვლელი არის, მან შეხვალ და მან ვიკითხავ რა სტადიონი და მიგასწავლიან, იქვია უკან. გუშა გამოსალე. გუშია! რენია ბიჭო! აბა დამოიღე ხმა! გუშე ეკიმი ლალე! ახო! გამოდი ვერ უყურე!
Ვენია გამოვარდას. ხდება! გუშიას მიაცი ბასილას გამოკეთე. აკვე! დავაი, ბოლო თუთები, დავაი. კლასაკა გუშია. აიო. ო, ვენია. გუშო! აჯობა შენს ადვარი. რაგინ, ხომ იმჭა. კლასა გაუშ. ამა დაავში დემოდია. დაავში. დაავში დაგუშია. აშორა და ზეწრის გააკეთე. დავიდა მალე. ჯარი აერტომია. მოდიდან. ჯარი. დაგი უნდა მოდიჭა. აბა გერგასტე. გუშა. გაუ გაუ. ელა მოდის გუშია. გუშია მოვიდეს. გუშო, ელა მე. ეგ არ არის დერ, უფრო დერ. აიო! ბატონო!
Thank you.
გაითვალა. Thank you.